მოგესალმებით მეგობრებო ყველას და ეს არის მეგობრებო ბიზნესმენის ცხოვრება და არის თუ არ ვცდები მეხუთე თუ მეოთხე სერია და მე მგონი მეხუთეა და მოდით დავიწყოთ რა. ჩავჯდეთ ჩვენ უმაგრეს მერსედესში. მივაკითხოთ ერთი ჩვენს ბიზნესს ნაგერ დონატების რაღაცა. ეხა ვიყავი სასტუმროში და ნუ ძალიან კაია რა, ძალიან კარგი მუშაობა კი არის. თან ამ ახალ წლებზე მე მგონი ჩამოდიან უცხო ქვეყნებიდან პირიქით რა. ხო და რა ვიცი რა. აი ვიღაცა მირეკავს. მე ნომერია? ეს არაბეთის ნომერი არ არის? დიახ, გისმენთ? სალამ ალაიქუმ რა. რა გამარჯობა, ქართველი ვარ ე. ჯორჯია? Yes. I am from Georgia. კაი, ძმა, ქართული ცოტა ვიცი, ხო და ძმა, მე მაქვს ბიზნესი. ბიზნესი მაქვს რა. ხო და ერთი შენ ხო ბიზნესმენი ხარ? კი. ხო და მე მაქვს ბიზნესი ძმა და კაი მანქანა მინდა რომ ჩამომიყვანო რა. კაი მანქანას რომ დაითრევ და ჩამომიყვან რა, დაითრევ, დამირეკე, აეროპორტში ჩამოვალ, მომაკითხე და მომეცი რა. ო კაი ლაქშერი მანქანა მინდა ძმა. კი ბატონო, კი ბატონო. და ამაში მე ფულს გადაგიხდი რა. კარგი. 5 მილიონს მოგცემ რა. ნუ 5 მილიონი კარგია, კარგით ნახვამდის. ნახვამდის. ნუ კარგია მეგობრებო, ნუ 5 მილიონი ცუდი არ არის. ნუ ჩვენ მე მგონი ამ ანგარიშზე გვაქვს 20 მილიონი თუ არ ვცდები რა. და მოკლედ, აუი, ეხა მე მეგობრებო ნომერი ვნახე რაღაც რა წეღან და აგერ მოდი გადავაყენოთ ეს წუთი ავარიულები ჩავთო, მერე არ მომვარდნენ. ხო და ავარიულები ჩავთო და გადავრეკო აბა ერთი. გისმენთ, ჩამომყვანი თქვენ მანქანით ჩამომყვანი ბრძანდებით, ხო? კი ძმა, თუ გინდა მანქანით ჩამოგვიყვან, თუ გინდა გაგიკეთებ ხელოსანს და ჩამოყვან. არა, არა, ანუ გაკეთებულს ჩამომიყვან, ყავს რამე კაი? გაკეთებული? წავა ძმა, ჩამოგიყვან რა მერე, რომ მითხარი რა გინდა. აი რამე ძალიან მაგარი ლაქშერი ძალიან მჭირდება. კარგი ძმა, რა, ცოტა ხანში ჩამოგიყვან რა. კარგი, კარგი. კარგი, ნახვამდის. ნახვამდის. კაია მეგობრებო, ეს ის მშვენივრად მოგვარდა რა. მოდი ჩვენ ლოკაცია ჩაუგდოთ მარტო, ავარიულები მეყენებს, რო ჩაუგდე მეგობრებო და წესით უნდა მოვიდეს ეხა რა. მე უთხრენ რომ აგერ ქალაქის ვაიმე რა მჭირს. ქალაქის შესასვლელთან თქო და იმედი მაქვს ხო აგერ აქვე ახლოს არის იმედია რა ვიცი. აგერ მოდი მე სამრეცხაოსთან დაველოდები. ოპა რას დადის ეხა ჩემი კაი. გადმოვიდეთ ესე როგორც ბიზნესმენი. ჩამომყვანი ვარ ძმა. ხო და ქალაქში ვარ, თითქმის ეხა მოვედი რა. დიახ. იმენა ქალაქის შესასვლელთან ხარ, ხო ძმა? კი, კი, დიახ. ისეთი ლაქშერი მანქანა რომ არ ვიცი რა. აჰა. მშვენიერია. ლაქშერი მანქანა. ოპა, ეს არის? ნუ ეს კაი მანქანაა, წესით მეგობრებო. კარგი, მოდი აგერ შემოვაყენე და მოდი. ვაიმე რა მჭირს დღეს. ნუ მეგობრებო, მგონი მშვენიერი მანქანაა, არ დავიჯახო. მგონი ძალიან მაგარი მანქანაა რა. მოკლედ, ანუ ეს რა, ამას რამდენში ყიდით? რამდენში? ესე ჩავჯდე. რა ვიცი რა, ამის ბოლო ფასი არის 3 მილიონი და შენ თუ გინდა კაი ბიჭი ჩანხარ და ორში წაიყვან. ორ ნახევარს გადაგეხდით და ეს მომყიდეთ. კაი ძმა. აჰა. ოპა, აბა რა მეგობრებო. თქვენ მიდიხართ, ხო? ნახვამდის, ნახვამდის. აუ მეგობრებო, რა მაგ დამიკავშირდი მე ყოველთვის თუ რამე თუ გინდა რამე გაკეთება მითხარი ძმა, ხო იცი ჩემი ნომერი ჩაგაწერი კი ბატონო, კი ბატონო. მე მქვია ძმა ნიკა რა. ნიკა? ოკეი. თუ რამეა დამიკავშირდი, კაი ბაკა ძმა, თუ დამჭირდა აუცილებლად სხვა მანქანებსაც ჩამოვიყვან და დამჭირდები რა. კარგი, ნახვამდის. ნახვამდის. მოკლედ მეგობრებო, ძალიან მაგარი მანქანა ვიყიდეთ. ანუ თითქმის ორმაგი, ანუ ნახევარ ფასად ვიყიდეთ რა, ნახევარ ფასად და 5 მილიონს მოგცემს, ძალიან მშვენიერი, ძალიან მაგარი მანქანაა მე მგონი. ნახეთ თან მეგობრებო, ძალიან ლაქშერს გავს იმენ. ლაქშერს გავს კი არა, ლაქშერია, ნახეთ, ძალიან მაგარი მანქანაა რა. მოკლედ რა ვიცი მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. არ გავუსწრეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა.. კვატე 0121-ის არხის გამოწერა და მისი ვიდეოების დალაიქება. ალბათ აღწერაში იქნება და გადადით, გამოიწერეთ და რა ვიცი, დღეისთვის სულ ეს იყო და რა ვიცი, თუ მოგეწონათ დაალაიქეთ, გამოიწერეთ და ნახვამდის მეგობრებო.